Ernuli Banki refinansiere bizgana cu atis cerpile băs zălian prutchilin a bijebit ga agrizelas. Asetia Ernuli Banki s prezidentis movale obișem strule blis prognozi. Romelit natia turnavam trez gamartul conferenția ze ga agetas atas globaluri economicis tendenție bizda region ze mis gavlena ze i romșceloba. Onistie baze it quorum globalur ad gam catrabuli monetaruli politica ta region și arsebuli dezabuli vitareba sakartulos economicis atis glau irtertim tavari riskia. Am conferenții zmenețele ma uradreba im riskeb ze zgama რაც ქვეყნისათვის რუსეთის ეკონომიკაზე დამოკიდებულებას თან ახლავს. Ნუცა შუბაშვილმა მოისმინა შეფასებები და ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში საღამოშთების ამცა. Ana, მოგესალმები, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ინფლაცია ბოლოთვების განმავლობაში მკვეთრად შემცირდა და ეკონომიკური ზრდა დასტაბილურდა რეგიონში არსებული დაძაბულობა საქართველოსთვის კვლავ რისკის შემცველია. Ასეთი იყო დღეს გამართული კონფერენციის ძირითადი გზავნილები. Როგორც ღონისძიების მონაწილეები აღნიშნავდნენ, საქართველოს ეკონომიკაზე რუსეთ-უკრაინის ომისა და წითელი ზღვის კრიზისის ეფექტი შედარებით შერბილდა, თუმცა რისკები კვლავ რჩება, რის გამოც მოსალოდნელია, რომ მიმდინარე წელს ეროვნული ბანკი რეფინანსირების განაკვეთის შემცირებას ნელი ტემპებით გააგრძელებს. Ის რომ მოახლოს ხანებში მონეტარული პოლიტიკის მკვეთრ შერბილებას აღარ უნდა ველოდეთ, ამაზე დღეს თავად ნათი თურდავამაც ისაუბრა. Magali sa procento განაკვეთები ესეც არის ჩვენი ეკონომიკისთვის გამოწვევა და თუკი მაკროეკონომიკური გარემო სტაბილურია საქართველოში და იძლევა ამის საშუალებას ჩვენ ვალდებულებიც ვართ რომ დავიწყოთ ეტაპური შერბილება. Თუ რა ტემპით გაგრძელდება ეს პროცესი ამას დაგვანახებს ჩვენ უახლოესი 2-3 თვე და ისევ როგორც მოგახსენეთ მაისში ახალი პროგნოზი დაიდება. Თუმცა ჩვენ ვარაუდობთ რომ ყველა სხვა თანაბარ პირობაში ჩვენ ძალიან მთხილი ნაბიჯებით კლავაც გავაგრძელებთ შერბილებას. Მნიშვნელოვანია, რომ გარე ფაქტორებზე ყოველთვის თვალი გვეჭიროს, ზოგიერთი რისკი ჩვენ წინასწარ შესწავლილი გვაქვს, მაგრამ არ მატერიალიზდება, ზოგიერთი რისკი, რომელზეც ჩვენ ახლა უყურებთ, შეიძლება უფრო ძლიერად მატერიალიზდეს, ჩვენ ვართ ღია ტიპის ცირე ზომის ეკონომიკა, დოლარიზაციის მაჩვენებელი ჯერ კიდევ მაღალი, ამიტომ ჩვენ ვართ შედარებით მოწყვლადები. Ყოველთვის ესე ვიტყოდი, რომ რაც ხდება გლობალურ სასაქონლო ბაზრებზე, აუცილებლად მეტწილად ან ზოგი მეტად ზოგი ნაკლებად პოვებს ხოლმე ასახოს. Მაგალითად, ნავთობის ფასი ბუნებრივია, ჩვენ იზოლირებული არ ვართ ამ ყველაფრისგან და ნავთობის ფასის დინამიკა განსაზღვრავს ნავთობპროდუქტების ფასებს მაგალითად საქართველოში. Საკმაოდ დიდი ეფექტი ჰქონდა თუნდაც ბუნებრივი აირის მერყეობას. Მაგალითად, რომ ავიღოთ ბუნებრივი აირის გაძვირებამ გამოიწვია სასუქებზე ფასების ზრდა. Ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ ინფლაციის ბაზური ეფექტის შედეგებს შემდეგი 2-3 თვის განმავლობაში. Და ეს გვაჩვენებს რამდენად არის საშუალება იმისი, რომ დამატებით შემცირდეს ლარის სასესხო განაკვეთი. Სავარაუდოდ ცოტა უფრო ძლიერი ნაბიჯებით მოხდება ეს მომავალში. Როგორ უნდა შეინარჩუნოს საქართველოს სტაბილური ეკონომიკური ზრდა რუსეთიდან მიგრაციის ეფექტის შენელების ფონზე? ეს დღევანდელი კონფერენციის კიდევ ერთი აქტუალური საკითხი იყო. Ამ მიმართულებით ჩვენ რესპონდენტებისგან არაერთი საინტერესო შეფასება მოისმინეთ, მაგალითად ეროვნული ბანკის საერთაშორისო კონსულტანტის დევიდ ბავრას განცხადებით, რუსეთზე საქართველოს ეკონომიკური დამოკიდებულება რისკის შემცველია, ამიტომ მისი განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანამ ბაზრების დივერსიფიცირება მოახერხოს, მათ შორის ევროკავშირთან დაახლოებით გზით. Ამასთან IBRD-ის რეგიონულმა დირექტორმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდის შესანარჩუნებლად ახლა მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ მაქსიმალურად მოახერხოს შუა სატრანსპორტო დერეფნის პოტენციალის ათვისება. Regionul მნიშვნელოვანი სარგებელი ნახა სავაჭრო ნაკადების რელოკაციით და ფინანსური ნაკადებით, რომლებიც უკავშირდება ომს უკრაინაში. Ბევრმა მიგრანტმა და მათთან დაკავშირებულმა ფინანსურმა ნაკადებმა წაახალისა შემოსავლის ზრდა და შესაძლებელი გახადა მნიშვნელოვანი ზრდა საქართველოსა და რეგიონში. Თუმცა კითხვა და მთავარი გამოწვევა ექნება, თუ არა გრძელვადიანი სარგებელი ამ მოკლევადიან ტურბულენტობას 2025 წელს და შემდგომ პერიოდში. Როგორც ჩანს, რუსეთთან ვაჭრობა ამჟამად და გასული რამდენიმე წელი ზრდისთვის სარგებელის მომტანი იყო, თუმცა სავარაუდოა, რომ საომავლოდ რუსეთის ეკონომიკური დამოკიდებულება ორყოფითი ფაქტორი და რისკი იქნება. ამიტომ ვაჭრობისა და ფინანსების სხვა ბაზრებზე, კერძოდ ევროპისკენ სწრაფი გადამისამართება მნიშვნელოვანი იქნება. ეკონომიკა და ზოგადად რეგიონი არასაკმარისადაა კაპიტალიზებული. გულისხმობ ორივეს, ფიზიკურ კაპიტალს და ადამიანურ კაპიტალში ინვესტიციებს. ამიტომ მნიშვნელოვანი იმ და ფინანსების მაქსიმალური გამოყენების მცდელობა, რომელსაც ევროკავშირი უზრუნველყოფს. ვიცით, რომ რუსეთიდან მიგრაციამ საქმე
საქართველოს ეკონომიკაზე დადებითი გავლენა იქონია და ახლა კითხვა შემდეგში მდგომარეობს. როგორ უნდა შენარჩუნდეს სტაბილური ეკონომიკური ზრდა? ვფიქრობ, საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია და ქვეყანა მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს ეს პოტენციალი. შესაბამისად, საქართველოს უნდა ეცადოს შუა დერეფნის პოტენციალი აითვისოს, რათა არ გაუშვას ეს შესაძლებლობა ხელიდან და კვლავ შეინარჩუნოს მაღალი ზრდა. Კიდევ ერთი საინტერესო საკითხი, რომელზეც დღეს მსჯელობა მიმდინარეობდა, გლობალურად გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და მისი შერბილების პერსპექტივა იყო. საფინანსო სექტორი ელის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპაში საპროცენტო განეკვეთების შემცირებას წლის მეორე ნახევარში დაიწყებს, რამაც გარკვეული გავლენა საქართველოში სავალუტო სესხების საპროცენტო განეკვეთებზეც უნდა იქონიოს, თუმცა საფინანსო სექტორის წარმომადგენლებს ჯერჯერობით უჭირს პროგნოზირება, როდიდან შეიძლება გაიაფთეს საქართველოში სავალუტო სესხები. Tu განეკვეთების მოძრაობა იქნება შემცირების, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში, შეიძლება განხილული იქნას, რომ კიდევ საპროცენტო განეკვეთების გადახედვა მოხდეს შემცირებისათვის, რაც რა თქმა უნდა ერთის მხრივ ფიზიკური პირებისთვის ძალიან დიდი შეღავათია. მოგეხსენებათ, რომ ფიზიკური პირებს ძირითადად განსაკუთრებით გრძელვადიანი სასხლები და არის სიმპათიკური სასხლები ძირითადად აქვს, ასე ვთქვათ, სვალგანაკვეთებიანი და რა თქმა უნდა შემცირდება და ამავე დროს მოგეხსენებათ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესს და ნაწილობრივ კორპორატიულ ბიზნესებს განაკვეთების სასხლები აქვთ, სვალგანაკვეთებიანი გლობალურად მოლოდინები არსებობს, რომ ზაფხული დასაწყისიდან პროგნოზები არსებობს, რომ მოხდება განაკვეთების შემცირება. მოგეხსენებათ, ქართული ბანკები ვიღებთ ასევე ევრობონდების დაფინანსებასაც ვიღებთ და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ჩვენი დაფინანსება დამოკიდებულია, ასე ვთქვათ, რომ ამერიკულ საპროცენტო განაკვეთებს აქედან გამომდინარე ირიბა დამოკიდებულია. რეალურად რაც გოქეხა, რეკორდულად მაღალი საპროცენტო განაკვეთები მსოფლიოში ის დაიწყებს შემცირებას მთლიანად მსოფლიოს მასშტაბით, ამას საქართველოზე გავლენა შეიძლება ქონდეს იმ კუთხით, რომ შესაძლებელია დეპოზიტებზე უცხო ვალუტაში შემცირდეს განაკვეთები, რამაც გამოიწვიოს უფრო მეტი მოთხოვნა ლარის დეპოზიტებზე და აქედან გამომდინარე კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც შეიძლება იყოს ის, რომ ლარის დეპოზიტებზე მოთხოვნიდან გამომდინარე ლარში სესხების გაცემაც უფრო გაიზარდოს. ამერიკაში და ევროპაში როცა საპროცენტო განაკვეთები მცირდება, მაშინ საქართველოში სესხებზე მომგებიანობა არ იწყება ხოლმე. აქედან გამომდინარე არ მგონია, რომ ამან ძალიან დიდი ეფექტი იქონიოს იმაზე, რომ ჩვენთან სავალუტო სესხები შემცირდეს, იმიტომ რომ ნუ მაგალითად რაც იყო 2021-ში და 2020-ში, როდესაც სავალუტო სესხები დაახლოებით 4-5% გაიცემოდა, იმ დროს ჩვენ ვერასდროს ვეღარ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ მაშინ სახაზინო განაკვეთები ცენტრალურ ბანკებში ნულთან ახლოს იყო. როგორც გვახსოვს, ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი ერთბაშად 0.75% პუნქტით 8.25%-ამდე 13 მარტის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე შეამცირა. როგორც ეროვნული ბანკის, ასევე საბანკო სექტორის მოლოდინია, რომ მიმდინარე წელს დამატებით ლარის სესხების მნიშვნელოვან გაიაფებას აღარ უნდა ველოდეთ, რაც შეეხება სავალუტო სესხებს. როგორც აღინიშნა, გლობალურად მონეტარული პოლიტიკის შერბილება სავარაუდოდ მიმდინარე წლის მეორე ნახევარში უნდა დაიწყოს. ნახოთ ამჯერად მაინც რამდენად გამართლდება პროგნოზები და დაიწყება თუ არა მიმდინარე წლის მეორე ნახევარში განგაზრდილი განაკვეთების ეტაპობრივად შემცირების ტენდენცია. დავალოთ ყოველ შემთხვევაში წინასწარი პროგნოზები, როგორც ფედისგან, ასევე ევროპის ცენტრალური ბანკის მხრიდან, სწორედ ასეთ მოლოდინს საჩენს. მადლობა ნუცას შუბაშვილის საუბრობდა საქმის კურსის ეთერში.